Association, because we are trying very easy environment and political budget. Yeah, we all have. I'm very happy that not only Georgia has this, and its main issue and main topic will be. დანიის გვარდიის წარმომადგენლობითი დელეგაციის სტუმრობა ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენთვის. ხვალ დღეს გაეცნობიან ჩვენ მიღწევებს და ჩვენ წარმატებებს იმ სასწავლო სკოლის მიმართულებით, რომელიც გაგვაჩნია კრწანისში, ხოლო ხვალ მე გავემგზავრებ და ვნახავთ ერთად დავათვალიერებთ ბაზალეთზე გვარდიის მომზადების ცენტრს. დარწმუნებული ვარ, რომ ის მეგობრობა, ის ურთიერთდახმარება, რაც მათგან არის, კიდევ უფრო გაიზრდება, გაღრმავდება. დღეს ამ შეხვედრაზე ეს სიტყვიერად გადმოგვცეს კიდეც, რომ 2017 წლიდან კიდევ უფრო გაიზრდება მსგავსი დახმარებები, რადგანაც ეს უკვე გეგმებშია ჩასმული მათი შეაღებული ძალების პარტნიორულ გეგმებში, ასე რომ ძალიან დიდი იმედები გვაქვს, რომ ჩვენი ურთიერთქმედება, ჩვენი ურთიერთდახმარება განსაკუთრებით ეროვნული გვარდიისა და სამობილიზაციო სისტემის განვითარებასთან დაკავშირებით კიდევ უფრო გაიზრდება და გაღრმავდება. პატივი გვქონდა საქართველოს ეროვნული გვარდიის უფროს შევხვედროდით. ჩვენ მიმდინარე წლის თანამშრომლობის გეგმა განვიხილეთ. გენერალური შტაბის უფროსთან შეხვედრაზე ასევე ვისაუბრეთ დანიის სამეფოსა და საქართველოს შორის არსებულ თანამშრომლობაზე. როგორც მასთან საუბრისას აღვნიშნე, საქართველო და უკრაინა დანიის პარტნიორი ქვეყნებია. ჩვენ მჭიდრო ურთიერთობა გვაქვს საქართველოს ეროვნულ გვარდიასთან. ხვალ ეროვნული გვარდიის ახალი სკოლის გახსნას დავესწრები, რომელიც საქართველოსა და დანიას შორის ერთობლივი თანამშრომლობით დაარსდა. მოუთმენლად ველი ჩვენი თავდაუზოგავი მუშაობის შედეგს. ასევე ვგეგმავ ქართულ სამხედროებთან შეხვედრას.